Мага сам дзюрпа со мега бро, мега хавард кейм с нем се си десек, дрес ќе ме тама шоп трогорц хаот Роблокс, и тама шоп тисо дай со Джайл Бриакс, дай се ги дрес кој не бара горс гит харит, у цота, у цна ори видео, сва Джайл Бриак из видео е бискан ган схова бит, дрес се ги чуан шоу амоц мепт Роблокс Джайл Бриак из истера гевс, ану у цна у рагацевс, ромелиц, чума дагут, кака те боли администрацијас, ту вин шек нам там, вин шек нес тама ши, Да се сакам да уцрбдете, а усвед да дадот лайки. Ова видео одио да 1000 лајк за Roblox Jailbreak-иста и меди есет сава да аудите 1000 лајк за да као акцелеб есеги Jailbreak-ис видеоебис кадаребас. Есеги, аса вири да мегобрево есо Volt Bike и да Bolt Bike-и. Да, рауиц, есеги, стрим за родица свихенам ди Volt Bikes, габагули иго да армозрауб да нормалу рад. Раз дапринау да да се шемдег и меди ехла майнц гасторебули икнеба. Амазет смере цалка видео сас као акетеб, да и меди гасторда. Хо. Ара, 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 гасторебули, ар вице мегобрев рачирс. Симахле ро гитхат, винц дацарет коментарепши. Ай цота скаувивли. Да, шемдег рагац эсети уцнау рагацеби емартеба, ар вице. Гули шетева ак ам мотос ту ра, ар вице, симахле ро гитхат. Маграм эс хшрогорц хедаут, ну, рогорц шанс, упросторат шиад архтеба, эха, ну, стримис гареше. Согадат, ану, ам тамар стримав хоме да магито, нахтра ламази ам, ам имазе роке скинсе. Цан судија розокчер пуче деба, ај цалија, нахте, ај раз срапи, олзе срапи манкана, тлијан Джайл Бриакшим, да, мај да мај це сари га пуче бурли. Аса овец стави мивцеро администрација, са ами ше сахебац, ром гаас, орон, ар вици рачер, си махла рогит хат, аса овец марте бода, су ор стави, есет имаве рагац, има сракуја, ATVs, ану квадроциклс, да, ну имазе агар мостис им динат, маграм, ама се цалија мостис, рогорс хедат, уброд, гаувивли, бата араста мере, нахте, ај, Сијалот са шемец ли ова. Амито моди есеги дау ицгот, есеги ам рагаце ебис ганхилва. Уесеби майнц гамо викену, ес волт байге гинд гапучебули икос, име дия цана цар гапучетайба. Гарги, есеги раха нахвал аквар дау ицгеб, есеги акедан, барем гац. Есеги пирва ли истереги арис ес, рогорц хедаут, арис исперри, име дия мали гатендеба, ро укете сет ган ахот мере. Арис есеги исперри, тау идан ико шауи, еха гахат ес исперри радган. Че ми азрит, рахан камови да нитро, да нитро, ану, рода, кој да би тук анарис исперри, ода сас камови генебт. Да, ес ертерти истерегија, че ми азрит, шеме ли асе камови генебт, да есе откваро месец ертерти истерегија, тамаши. Да, рауици, албат акарис тлијани нитро сабадо, есе ше илеба иткос. Да, касло ше излеба, ерцут, ја бам да окурдет, есе ги акара перијара, ану, ара, кибеби, арцара перијарари. Ну, сролите са арапери архтеба, рогорц хедаут. Арапери араши гнит. Шег лият рави тазапат, арапер сашуеба. Игивен айрад, есеги ак арис элексири, тура джандабацкуја, ану нитро игивен айрад. Да, ну албат ес арис исте, Джайл Бриакис ртрт истереги, шемелия имедия, имедия, ткуа. Карги, асава есеги, гада уйдет тэхэ шемдеги истерегзе ту дави морчи лебам фолт байкс имедия. Имедија цотас мајнц гамо вигенеб, цотас мајнц, ми тор мер ше ујцу ма канцеба, схуак за арик неба. Та, джа, ара, ше уцлебели, ам рагац гамо хенеба. Цанц, ај, рамо да имец ам ши ицхевс мере. Мад гамо вигенеб, есеки, ам ма канас. Ми тор цалија магари еко пери, цалија срапа дигеб, сич карес, тао идан да маги то ари, карки. Мад есеки ше ујде там. Есе цасе, карки. А есе гамо игор, цалама мазија че ми азрит. Да, есеги шемдеги истереги, аку јари цалијан, ахлос ари есе роткат, есари ес астероиди. Тавидан ес астероиди иго шауи, шемдег есети гахадес, рахан, ану, нитрос апдейти иго, есет си испери гахта, рогорц хедаут. Хикос, ай, хоиц, Clash of Clans да Clash of Clans ро ари, Clash of Clans ари, аруц. Хо, элексири ро ари, ай, зустад магас гаустан гатенда да имасац ганахеб тикет ро миго, укет эсад. Да, есе гамо игуреба, есе астероиди, ну ак роми ахлодобит, ар гакдеба цитосле, ес руит арапери армостис, да, ну есети чуолобри вистерагија, ану, роми ахлодобит, ну шегле чехот арапери армостис, персонажс, шегле дадгет, на, ну арапери архтеба, гарг есеги цавидет хай имас ганахеб тук етесад, ай, исиц есе гамо игуреба, рогорц нитро, есец исперија, есе, ну цана цар ари маграм, ну, Шејц фала горц хедаут. Ану тавидан испер гера вард испер гера панци гора вај. Пера бис карчевац роарц колор блайнди вармем кон. Хо вард испери.
და ესე იგი, ნუ ეს იყო, ესე იგი, ეს ესტერეგები. და ახლა გადავიდეთ სხვა ესტერეგებზე, რომელიც ცოტა მოშორებით არის ამ ანუ ამ ესტერეგებისგან. ქართულად არის ესტერეგი როგორ არის და როგორი თქვი საერთოდ, როგორ ეძახიან ქართველები, როგორ ეძახიან ქართველები, რა ეძახით ქართველები ზუსტად არ ვიცი. და ესე იგი, ახლა წავალ შემდეგი ესტერეგის მოსაძებნად, პრინციპში ვიცი უკვე. თამნეილი შეგიძლიათ ნახოთ ანუ ვიდეოს სურათით. იცით უკვე რასაც სადაც მივდივარ ალბათ. მაგრამ პრინციპში სამ წავიდოდე, მინდა გასწავლოთ ერთი გლიჩი, რაც ძალიან მაგარია ჩემი აზრით. და ალბათ ყველა ნემსის მაუნდა იცოდეს ამის შესახებ. ნუ ნემსის, ნუ გეიმს ნემსის ახლა ექსკლუზივებს აკეთებს ყოველთვის. და ესე იგი, მოდი ესეთი მოქმედება მოვიყვანოთ სიტუაცია. მაგალითად, ხო, ხართ ალბათ ყოველთვის პრინციპში ქურდი, ხო, კრიმინალი. და გინდათ ამ ჯეველერის წორ მაგალითზე ვამბობ. ამ ჯეველერის სტორის, ანუ იგივენაირად სამკავლობის მაღაზიის გაქურდვა, მაგრამ ანუ ესე იგი, სხვა კრიმინალებმა მოასწრეს შესვლა და დაიკეტა კარები. თქვენ ესე იგი უნდა ამოხვიდეთ აი აქსევით და მიხვიდეთ რომელიმე კარტთან არ აქვს მნიშვნელობა ამასთან მივა ამჯერად. და ესე რა უნდა გააკეთოთ? უნდა ასე ცს დააჭიროთ, აი ესე უნდა დადგეს თქვენი პერსონაჟი. შემდეგ უნდა დააწვეთ ცს, კიდე უნდა მიუახლოვდეთ, დაუმიზნეთ კარგად. აი ეს ესე ვითაციეთ, მე ესე გადმოატრიალეთ კამერა. აი უკვე ვიღაცა თარსოს როგორ შეხედავთ და ჩაციეთ კამერა და პირველი ხედვის რეჟიმში უნდა გადახვიდეთ და კარებიც გაიღება როგორ შეხედავთ. აჰა ეს პერსონა, აჰა ეს ამას არ გამოწის მეცა, მე გავუღებ. ცუ არ დაგავიზრდეთ. აი ყურათ, გაიღო. ვაიმე გავიჭედ. ჯანდაბა. აჰა გამოვედი, კაი. კიდე ერთხელ ცადოთ კარის გაღება. აი ესე უყურეთ, რა მარტივია უბრალოდ. და უბრალოდ შეხვალთ მე იმაში, რა ქვია. ანუ ამ ჯეველერის სტორში ძალიან მარტივად. ნუ ზოგ ადგილას შეგიძლიათ კედლაშიც გაიაროთ, არის ზოგჯერ მოქმედებს, ზოგჯერ არა, ამ ადგილას არ ამგონია მოქმედებს. მაგრამ თითქოს ცოტათი მოქმედებსო, მაგრამ ზუსტად არ ვიცი. ხო, ეს იყო ძალიან მაგარი გლიჩი ჩემი აზრით, უნდა იცოდეთ ამის შესახებ ნემსისებმა ექსკლუზიურად ჩემი არ. და ესე იგი, ასევე ნუ მარტო აქ არ მოქმედებს როგორც გითხარით, მოქმედებს ესე იგი ბანკთან და ასე შემდეგ. კარგი, ახლა წავიდეთ შემდეგ ისტერ ეგთან, რომელიც თუ არ შეიძლება აქეთ მდებარეობს, უბრალოდ არ ვიცი, მაგრამ არ დავაპაუზებ ვიდეოს, იმიტომ რომ მინდა რომ სად გითხრათ, სად მდებარეობს და საით უნდა წახვიდეთ, აი ესე უნდა წახვიდეთ, რომ ნახოთ შემდეგ ისტერეგი, რომელიც არის ნუ აი აქ, ძალიან მარტივი ადგილია, რომ მიხვიდეთ. ეს 200,000 ღირს შეიძლება ესეც ვიყიდო, მაგრამ არ ვიცი, იმიტომ რომ მინდა რომ ყველა მაგ ამყავდეს თითქმის ამ თამაში. ესე იგი, რა უნდა გააკეთოთ? უნდა ჩახდეთ აი ამ წყალში და ეცოთ ჩემ პერსონაჟს, ჩანდაბადაკი. ეს ასე და უნდა ახვიდეთ, ესე იგი, უნდა გაცუროთ, უნდა ახვიდეთ ამ ესე რა თქვა ჩანჩქერზე, თუ ჩანჩქერში, რა ვიცი, უნდა ახვიდეთ ესე. Space დააწვევით და უნდა მოძებნოთ პატარა, ესე იგი, აი ეს ადგილი ყურეთ, ეს რაღაც თითქოს გამოყოფილიაო, ესე უნდა დააკვირდეთ და აქ შეხვალთ და იქნება ესეთი ესე რა თქვა ანთებული რაღაც ჯანდაბა, ანუ ვარსკვლავი იგივენაირად. რომ მივახლოვდებით, არაფერს არ გაძლევთ სამწუხაროდ. თან ნემსისმა დაპოსტა ამის შესახებ, ასევე და აქ მაკედონის ვისწავლე, ნემსის არმიში იყო დაპოსტელი და თქვა რომ როდესაც მივახლოვდიო მომცავ 800 თუ 8000, ზუსტად არ ვიცი, თქვენ რამდენი მოქცესო თუ რაღაც ჯანდაბა ეგეთი ეწერა. და როგორც ჩანს, არაფერს არ გაძლევთ, რაც ცოტა სამწუხაროა, რავი, თქვენ ცადეთ მაინც. იქნებ თქვენთან მაინც იმოქმედოს, აწერთ კომენტარში თუ იმოქმედებს, თუ არ იმოქმედებს ეგეთ დაწერთ, მაინტერესებს რამდენთან იმოქმედებს, რამდენთან არა. მაგრამ გონია რომ საერთოდ არ იმოქმედებს, მივახლოვდებით, არაფერს არ შვება. რავი, იხტუნავით რა ჯანდაბა, არაფერს არ გაძლევთ. ისე წესით არიგით, რომ ეცა ძალიან მაგარი იქნება ჩემი აზრით, იმიტომ რომ რავი, მაინც აღმოჩენაა და ცოტა რთულად გილას არის დამალული და რავი, მინიმუმ 1000, არა 1000, ძალიან ცოტა, უფრო მეტი რომ მოიცა, კარგი იქნებოდა. შემდეგ ისტარაგი საკმაოდ ახლოს არის ამასთან, საკმაოდ კი არა, ძალიან ახლოს. დავაწვეთ space, ადი ზევით. ზევით, ადი. ზევით. Yes, ნახეთ რა მარტივად დავადე. და აქ რო ხახოთ, ძალიან მარტივად იპოვით, ესე იგი, შემდეგ ისტარაგს, რომელიც არის ცხენი, ესე გამოიყურება. ახლოს მისვლა არ შეგიძლიათ სამწუხაროდ. ასევე ესე იგი, რო დააკვირდეთ ცხენი მხელა, ანუ ჩემ პერსონაჟზე, რავი, ერთი 10 ჯერ დიდია, რო დააკვირდეთ, ნახეთ რა მხელაა. და ჩემ პერსონაჟი რა მხელაა. ძალიან დიდი განსხვავება ჩემი აზრით და არ ვიცი, შეიძლება შემდეგი აპდეიტები, შემდეგ აპდეიტებში უფრო სწორად დაემატოს, ესე იგი, ცხენი, არ ვიცი, დაწერთ თქვენ თეორიები, ასევე ვინც იცით რა დაემატება შემდეგ ჯაილბრაკის აპდეიტში, დაწერთ ეგეც კომენტარებში. ნახოთ, ესე იგი, რა იქნება და მაინც ისიც დაწერთ ბარემ, ანუ რას დაემატებით, რომ იყოთ შემქმნელი ჯაილბრაკის. ეს გამოიყურება ცხენი.
ну რა ვიცი, უბრალოდ რო ეს სროლთ არაფერს არ აკეთებს ერთის სიტყვით, აჰა, ვესრი. Ну, არც წდება უყურეთ, აი. Да, когда რო შეხედავთ, რო დააკვირდებით, უბრალოდ ის არის, რა ქვია. Ანუ იმისგან გაკეთებული, რა ქვია, ყუთისგან თუ რა ჯანდაბი. Cardboard-ი, ანუ არაფერი არ არის, cardboard-ი. Ანუ არაფერი არ არის, არ არის ნამდვილი, მაგრამ ну, რაღაც უცნაურია ჩემი აზრით და ალბათ დაემატება ის წერაგი, იმიტომ რომ ალბათ გახსოვთ, როდესაც ამატებდნენ, ესე იგი, მატარებელს. ანუ ჩანდა მატარებელი, იმაში იყო, გვირაბში იყო, მაგრამ არ გამოდიოდა, მაგრამ ჩანდა. და ანუ მაგის შემდეგ უკვე გამოვიდა მატარებელი და იქნებ ესეც გამოვიდეს. არ ვიცი, დაწერეთ თქვენი იდეები კომენტარებში და ეს იყო ესე იგი მეოთხე თუ არ ვცდები ის წერაგი. ასევე მეგობრებო, ახალ აპდეიტებში ცოტი გასწორეს ესე იგი მატარებელი, რაც ძალიან კარგია. და ამდე ის წერაგი არის ესე იგი ამ დეზერტში. Ну, так, მე მგონი ზამთრის რუკარო იყო, მაშინ აღარ იყო ეს ისტარაგი და ეხლა განახებთ როგორ გამოიყურება შემდეგი მეხუთე ისტარაგი, აი ეს გამოიყურება, აი ეს პატარა რაღაცა არის, პატარა ნაგებობა ქვიშისგან. და რა ვიცი, ну, ამას დადგომა მე მგონი ხო შეგიძლია, მაგრამ არ იმტრევა როგორ ხედავთ, იარაღიც რო ესროლოთ, ან რა ვიცი, დააზაპოთ, ან რა ვიცი, ამნიშნულობა აქვს. და უბრალოდ პატარა ისტარაგია, ესეც არის მეხუთე ნომერი და მოდი გავაგრძელოთ ესე იგი შემდეგი ისტარაგების მოძებნა. ორი ისტარაგია ამ თამაშში, შემდეგი ისტარაგი აი აქეთ მდებარეობს. ჩანდა მატარებელი ხა შემიშლეს, ანდაც ნუ მალე წავა. კარგი. აი აქ მდებარეობს პატარა ისტარაგია ესეც, როგორც დონატის ისტარაგი. აი ესეთი ყვავილია, როდესაც მიხვალთ ამ ადგილას, ცოტა უცნაურია სიმართლე რომ გითხრათ, რაღაც სმაილიანია, რაღაც მოკლედ აი ესე გამოიყურება შემდეგი ისტარაგი. Ну, არაფერს არ შვება, რომ მივახლოვდეთ, შეგიძლიათ დადგეთ. მაგრამ ნუ დანარჩენ არაფერს არ აკეთებს, შეგიძლიათ ესროლოთ მოკლად, ჩანდაბა არაფერს არ შვება. და ეს იყო ესე იგი შემდეგი მე-6-ე თუ არ ვცდები ისტარაგი. შემდეგი ესე იგი ისტარაგი არის ანიმაციიდან Hey Arnold. რომელიც ცოტა სად არის, არ ვიცი. აი წითელი სახლებთან. ხო, მე მგონი აქ არის. აი აჰა აჰა. აი აქ არის. კარგი, ესე იგი ვიპოვეთ. ნუ საქართველოში მე მგონი არ არის გავრცელებული ეს ანიმაცია. ქვია Hey Arnold, რა ვიცი. მეც არ ვიცი ამ ანიმაციის შესახებ, შეგიძლიათ ნახოთ და გუგლოთ. და ესე იგი დაარჩენი, ესე იგი ეს ყველაფერი, ესე გამოიყურება, დაარჩენი ფანჯრები და შემდეგ ყავს ესეთი არნოლდი, როგორც ჩანს არნოლდი ქვია. არ ვიცი რა ჯანდაბა, მაგარი უცნაურია, რატომ არის ეს ანიმაცია, ანიმაციის გმირი ამ ადგილას ამ თამაში. შეიძლება უყვარს შემქნელს, არ ვიცი უბრალოდ და ხო, რავი, ნახოთ შემდეგი ისტარაგი თუ ვიპოვე ამ. კაი, შემდეგი ისტარაგი აქეთ მდებარეობს, არის უფრო სწორად, რავი, როგორც ვთქვი, დაუძახეთ, არის gas station-თან. აჰა, აქ არის. ძალიან პატარა ისტარაგებია, მაგრამ რაც არის ყოველთვის განახებთ. იმედია იქნება თუ ძველ ვიდეოს უყურეთ, ძველი ვერსიის იმას, რა ქვია. არის, არის, აი აქ არის. აი ეს გამოიყურება, ესეთი თვითფრინავით WordPress-ის არის, რა ქვია, ქაღალდით გაკეთებული. და რა ვიცი, ალბათ ეს გამცნობებდათ იმაზე, რომ WordPress-ი გამოდიოდა შემდეგ აპდეიტებში ალბათ. არ ვიცი უბრალოდ. დღესაც სულს იყო მეგობრებო, მეტი ისტარაგი ვერ ვიპოვე. Ну, ესენი იყო, რაც ვიპოვე და იმედია, ну, მეტი არც არის. არ ვიცი უბრალოდ. თუ იცით, ესე იგი, ალბათ დატოვეთ კომენტარი და მითხარით იქ თუ არის და შემდეგ სტრიმებში ვაჩვენებ ხოლმე. თუ არსებობს ზოგადად. და რავი, მადლობა რომ უყურებდით ამ ვიდეოს. საუბრობთ დატოვეთ ლაიქი, რათა გადავიღო უფრო მეტი jailbreak-ი. ცოტა უცნაური ვიდეო იყო, ვიცი, რაღაც უცნაურობები გავიგეთ jailbreak-ის შესახებ, ის რომ ალბათ შემქმნელებს უყართ ანიმაცია Hey Arnold-ი, რაღაც WordPress-ი, ყვავილი და ასე შემდეგ. არ დაგავიწყდეთ დონაცია, აღწერაში იქნება ლინკი, მინიმუმ მინიმალური თანხა შეგიძლიათ ჩარიცხოთ 5 რუბლი, ან დოლარებში შეგიძლიათ, ან ევროებში, არ არის მნიშვნელობა. მაგას ნამდვილად მინიმალური თანხა არის 5 რუბლში, ან რუბლებში 5 რუბლი. ძალიან დიდი მადლობა, ვინც დაადონატებთ. აღწერაში იქნება ლინკი, ვაგროვებ ახალი კომპიუტერისთვის, რათა გავსტრიმო ხოლმე მე უკეთესად Roblox-ში, Jailbreak-ის, Subnautica, Minecraft-ი და ასე შემდეგ. თამაშები იქნება ყოველ თაღზე, თქვენ არ დიდი ოკეი, იმს ნემსისი და მე ნახოთ შემდეგ ვიდეოში. კარგად.